октября Сакартвело уриатес храмет этрис Франкфуртис игнис базробазе проектит follow the journey of Georgia chapters цартгеба ромис парглебши 5 დღის განმავლობაში გამართება ლიტერატურული და საგანცემლო პროგრამა. Базробазе მისულ უცხოდ ამთოლერებს საქართველოს აღმოჩენა სამ სხვადასხვა სივრცეში შეეძლება. Ეს არის საქართველოს ეროვნული სტენდი, გამოცემული და გამოუცემელი ქართული საბავშვო წიგნები და სტენდის Paint for Seasons in Georgia. Როგორც წარსდგება საქართველოს წერს ფესტივალზე და რით იქნება გამორჩეული ამას მარიამ ადამიანს სტუმართან ერთად გაგვაცნობს, თუმცა უცოდ უნდა აღვნიშნო ის სიახლე, რომელიც უკვე შეთანხმებულ სტუმარს წამოეწია გუშინ საღამოს. Ეს არის გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც 2021 წელს თბილისი გახდება წიგნის ქალაქი და წიგნის მსოფლიო დედაქალაქი იქნება. Თუმცა ვიდრე ამაზე საუბარს გავაგრძელებთ და სტუმარს წარუადგენთ, გეტყვით, რომ პროექტის ფარგლებში ქართული და უცხოელი წერლებისა და გამომცემლების მონაწილეობით საქართველოს ეროვნული სტენდის სცენაზე და ბაზრობის სხვა სივრცეებში დაგეგმილია 20-მდე ლიტერატურული და ბიზნეს ღონისძიება. 10-მდე ქართული გამომცემლობა 5 დღის განმავლობაში უცხოელ გამომცემლებს სხვადასხვა ფორმატში ქართული ლიტერატურას გააცნობს. Ბაზრობის მეორე დღეს კი საქართველოს ეროვნული სტენდი ტრადიციულად უმასპინძლებს საზეიმო მიღებას, რომელსაც ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის ორგანიზატორები და მსოფლიო საგამომცემლო სფეროს პროფესიონალები დაესწრებიან. Მეტ დეტალს კი უკვე განსაჯობავა წიგნის გამომცემლობათა და გამორჩეულებელთა ასოციაციის პრეზიდენტი მოგუყვება დილამ შტოპისა. Კიდევ ერთხელ აუცილებლად უნდა დავიწყოთ UNESCO-ს გადაწყვეტილებით, რომლის თანახმადაც კიდევ ერთხელ გამიმეორებ 2021 წელს წიგნის მსოფლიო დედაქალაქად დასახელდა თბილისი. რას გულისხმობს ეს ჩვენთვის და როგორ უნდა მოგვემზადოთ 2021 წელისთვის იმ სრო ღირსეულად წარსდგეთ მსოფლიოს წიგნის მსოფლიოს წარმომადგენლების თვალწინ. Მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. გილოცავთ, ულოცავთ თქვენს მაყურებელსაც, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ნამდვილად მოსალოცი ამბავია, იმიტომ რომ ასეთი რამეები ყოველ დღე არ ხდება ხოლმე. UNESCO მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი პასუხისმგებლობაც დაგვაკისრა ამ სტატუსთან ერთად. პროცედურა იყო ასეთი, რომ ჩვენ წელს პირველად გადავწყვეტეთ, რომ გვეცადა ბედი, იმიტომ რომ ეს არის კონკურსი, სადაც არაერთი ქვეყანა იღებს მონაწილეობას და ყველას უნდა რომ მიიღოს ეს სტატუსი. არსებობს შემთხვევები, როდესაც ძალიან ბევრჯერ ცდიან ხოლმე ბედს და სადღაც მე-7-ე, მე-8-ე იღებენ. ჩვენ ძალიან გაგვიმართლა, იმიტომ რომ ეს იყო პირველი სტატა პირველივე ჯერზე. როგორც ჩანს, ცოტათი გავაკვირვეთ UNESCO, რომ ასე გვენდოდა ეს სტატუსი, ასე სწრაფად ჩვენ მოგვანიჭა. რა თქმა უნდა, ამაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის გამომცემელთა მსოფლიო ასოციაციასაც, რომელიც არის ერთ-ერთი მთავარი ორგანიზატორი და ზოგადად დამფუძნებელი აი ამ პროექტის. და ჩვენ მათთან გვაქვს უკვე ძალიან მჭიდრო ურთიერთობა და ცხადია ალბათ ამანაც განაპირობა, რომ ისინი კარგად იცნობენ, რამდენად აქტიურია საგამომცემლო და ლიტერატურული სფერო საქართველოში და რისი პოტენციალი აქვს. გარდა ამისა, მნიშვნელოვანი იყო ამ თვალსაზრისით ისიც, რომ უნდა ყოფილიყო აქ სახელმწიფო ჩართულობა მაღალ დონეზე, იმიტომ რომ აპლიკაცია ოფიციალურად შევიდა თბილისის მერიის სახელით. განმახორციელებელი არის მულტიფუნქციური ბიბლიოთეკების გაერთიანება, თუმცა მათთან ერთად ჩვენი ასოციაციაც და ასევე სხვა ორგანიზაციებიც, იმიტომ რომ პროექტი ზოგადად გულისხმობს, რომ ლიტერატურის სფეროში ჩართული ყველა სამთავრობო თუ არასამთავრობო ორგანიზაცია თავს იყრის ერთად ამ პროექტში და აკეთებს ყველაფერს იმისთვის, რომ წიგნის დედაქალაქად ნამდვილად ვიქცეთ 2021 წელს. რას გავაკეთებთ? გავაკეთებთ იმას, რომ რა ფრანკფურტის შარშანდელი წლისგან განსხვავებით, სადაც მეტი აქცენტი იყო საერთაშორისო ასპარეზზე, ლიტერატურის გატანაზე, აქ უფრო მეტად აქცენტი არის, რომ ქვეყნის შიგნით, ასე ვთქვათ, ბევრი მიმართულებით და ბევრი კუთხით საგამომცემლო და ლიტერატურის სფერო განვითარდეს, მათ შორის ბიბლიოთეკების მიმართულებაც და შევივსოთ ის დანაკლისებიც, რომელიც შეიძლება ამ დრომდე იმიტომ გვქონდა, რომ იდეებად გვქონდა ასეთ ამ პროექტების განხორციელება, მაგრამ ფინანსური რესურსი ამის არ ჰქონდა. ახლა უკვე სახელმწიფოს ჩართულობა და ის პასუხისმგებლობა და ვალდებულება, რომელიც მათ UNESCO-ს წინაშე აიღეს, მოგვცემს იმის საშუალებას, რომ ჩვენ ეს ყველაფერი გამოვიყენოთ სფეროს მეტად განვითარებისთვის და იმედი გვაქვს, რომ ძალიან წარმატებით ჩაივლის ეს წელი. ახლა გადავიდეთ უკვე ფრანკფურტზე. როგორია ჩვენი ქვეყნის სტრატეგია ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე და რომელ ავტორებზე მომყარებთ იმედებს? რაც შეეხება ფრანკფურტს, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წელი. იყო ცხადია ძალიან მნიშვნელოვანი შარშანდელი, მაგრამ შარშანდელი წლის შემდეგ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ასევე წარმატებით გავაგრძელოთ. შარშანმოლოდინი გავაჩინეთ მე მგონი. შარშან გავაჩინეთ. უკვე ელოდებიან ჩვენგან უფრო მეც. ცხადია, შარშან გავაჩინეთ მოლოდინი, საღთოვანებაც გამო
გამოვიწვიეთ, ვაჩვენეთ, რომ ჩვენ ამ სფეროში და ამ ქვეყანაში რეალურად საქმის კეთება თურმე ძალიან კარგად შეგვიძლია და ამის შემდეგ უკვე წელს. მაგრამ ისიც ვანახეთ, რომ საერთოდ ქართული ენა არსებობს და ჩვენი დამწერლობა გვაქვს. ეს იყო ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მიზანიც, ქვეყნის პოპულარიზაცია, იმიტომ რომ წლების განმავლობაში ჩვენ გვეკითხებოდნენ, რომ საუბრობდით თუ არა რუსულ ენაზე, ვიყავით თუ არა რუსეთის ნაწილი და ესეთი ძიმ ჩვენთვის ძალიან ძიმე შეკითხვები ისმებოდა. ახლა ეს კითხვები აღარ არსებობს, იმიტომ რომ ქართული ანბანისა და დამწერლობის შესახებ მე მგონი ყველამ ძალიან კარგად გაიგო სულ ცოტა ჩვენ სფეროში, თუმცა არა მხოლოდ. ამიტომ წლევანდელი წელი იყო ძალიან საპასუხისგებლო, თუმცა ამ ყოფერს დაემთხვა ის, რომ აი ასეთ საპასუხისგებლო წელს გვქონდა ძალიან ძიმე ზაფხული და ალბათ თქვენ მაყურებელი მეტაკლებად თვალსადევნებ და მწერალთა სახლის და წიგნის ცენტრის ასე ვთქვათ გაერთიანებას, მაგრამ უფრო მეტად ეს იყო გაუქმების მცდელობა მაშინდელი კულტურის მინისტრის მოადგილის რაღაც მავნებლური გადაწყვეტილებაც პირდაპირ შეიძლება ითქვას, რამაც ძალიან დაგვიმძიმა ვითარება შეაჩერა პროცესი, იმიტომ რომ თელი ზაფხული ნიშნეს ქვეშ იყო საერთოდ გამოვიდოდით თუ არა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თელი ზაფხული ფაქტობრივად ვერაფერი ვერ გავაკეთეთ, სანამ არ მივედით იმ შედეგამდე, რომ ჩვენი მოთხოვნები დაკმაყოფილებულიყო და ნაწილობრივ მაინც და აღდგენილიყო მწერალთა სახლი, რომელშიც უკვე გაერთიანდა წიგნის ცენტრიც და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო, დაბრუნებულიყვნენ თანამშრომლები, იმიტომ რომ მათი აი ამ პროფესიონალი გუნდის დაკარგვა სფეროსთვის იყო ძალიან დამანგრეველი და ძალიან მტკივნეული იქნებოდა. გარკვეულწილად ჩვენ უკვე მივიღეთ რაღაცნაირად აი ეს პირობები, რაც გვქონდა და ამის შემდეგ უკვე დაიძრა პროცესი. იქამდე სანამ ეს სიტუაცია არ დაალაგდებოდა, რა თქმა უნდა, გაურკვეველი იყო მათ შორის ფრანკფურტის ბედიც, თუმცა გაურკვეველი იყო ბოლო წუთამდე, იმიტომ რომ ჩვენ გვქონდა დიდი გამოწვევა, რომ სექტემბერში ფაქტობრივად ბოლო თვეში უნდა გაგვეკეთებინა ძალიან დიდი პროექტი და გვიშველა მხოლოდ იმან, რომ ამ წლების განმავლობაში ძალიან დიდი გამოცდილება დაგროვდა და დაგროვდა კონტაქტები და მეგობრები მათ შორის საზღვარგარეთ, რომლებიც გერმანიაში, რომლებიც მართლა უანგაროდ ამ სიტუაციაში გვერდში დაგვიდნენ და დაგვეხმარნენ, რომ პროექტი შემდგარიყო. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი იყო ის თვალსაზრისი, რომ სამინისტროს მხრიდან ამჯერად უკვე მწერალთა სახლი ჩაერთო საქმეში და ის გახდა ჩვენი ფინანსური პარტნიორი და უკვე აი ამ ადამიანებთან, რომლებმაც ასევე ძალიან კარგად იციან საქმე და უკვე წიგნის ცენტრის თანამშრომლები, რომლებიც იქ დაბრუნდნენ, მათთან ერთად უფრო გამარტივდა ცხადია მუშაობა და პროექტი მზად არის. ეხლა უკვე ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ ამაყად მივდივართ. ვინ არიან ჩვენი ქვეყნის მთავარი პრეზენტატორები, თუ შეგიძლია რომ დავასახელოთ ესე სახელი და გვაგვარებდა? მივდივართ, რა თქმა უნდა, გამომცემლებთან და მწერლებთან ერთად. ტრადიციულად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, დავგეგმე ძალიან საინტერესო პროგრამა ჩვენი აზრით, მოგწონს და იმედი გვაქვს, რომ უცხო აუდიტორიასაც მოეწონება ის, რასაც წელს შევთავაზებთ. შემიძლია რაღაცნაირად ჩამოვთვალო რამდენიმე მწერალის, ვინც ჩვენთან ერთად მოდის. თემა არის ასეთი და პრინციპი, რომ ის წიგნები, რომელიც წელს პირველად და სახლებურად უნდა წარდგეს გერმანიაში, ეს არის არჩილ ქიქოძე, ივა ფეზუაშვილი, ბექა ადამაშვილი, ზურაბ ქარუმიძე, მოდიან საბავშვო ნაწილში ილუსტრატორები და საბავშვო წიგნების ავტორები თათიანა დარაიშვილი, ეკატაბლიაშვილი. ანუ საკმაოდ ისეთი მრავალფეროვანი პროგრამა, არა მხოლოდ ქართველები მონაწილეობს პროგრამაში, არამედ გერმანელები, ანუ ეს ტანდემები, რომელიც შარშან მეტად დაუნერგეთ შენარჩუნდა წელსაც და გერმანელ გამომცემლებთან, რედაქტორებთან, კრიტიკოსებთან ერთად წარუადგენთ ქართულ ლიტერატურას. პროგრამა მრავალფეროვანი არის იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ კონცეფციაზე ძალიან ბევრი ვიფიქრეთ და გვინდოდა, რომ ყველა ჟანრი ყოფილიყო მაქსიმალურად წარმოდგენილი. ეს არის პოეზია, პროზა, თანამედროვე, არის კლასიკა, დოკუმენტური პროზა, არის არტი, მაგალითად გაბრიელ რეზო გაბრიაძის წიგნი უნდა წარმოადგინოთ. რა სრულად წარმოვაჩინოთ საქართველო? აი ამას, სწორედ ამას ემსახურება და გარდა ლიტერატურის, ახლა რასაც ჩვენ საუბრობთ, ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება არის ასე ვთქვათ ბიზნეს მიმართულება, რომელიც გულისხმობს საგამომცემლო სექტორის ხელშეწყობას და მათთვის სპეციალური პლატფორმები გვაქვს დაგეგმილი, სადაც მათ ბიზნეს ურთიერთობების დამყარება შეეძლებათ კვლავაც არა მხოლოდ გერმანელ, არამედ სხვა და სხვა ქვეყნიდან უცხო გამომცემლებთან, და არის ასევე ქვეყნის პოპულარიზაციის მიმართულება, რომელიც კვლავაც შევინარჩუნეთ და ყველასთვის საყვარელი კამპანია, რომელიც დაიწყო როგორც Spend Your Summer in Georgia და ახლა უკვე 4 სეზონად გადაიქცა, მათ ფრანკფურტის ციკლის ბაზრობამ რა შემდეგ რაც აი ამ კამპანიის შესახებ შეიტყო, საჩუქრად გადასცა უფასოდ სრულიად სტენდი სპეციალურ სივრცეში, რომელიც ემსახურება ტურიზმს და სოფლის მეურნეობას. ამიტომ ამ კამპანიის წარმომადგენლები თავისი სტენდით იქნებიან წარმოდგენილი, მოყვებიან ისტორიებს, ზოგადად როგორ დაიწყო ეს
кампания, да, рити, окамут, оли, да, раткмаунда, сакартулос, популяризация, скассавен, амитом, чвенк, ова, цвак, целеп, тим, тенденция, что Франкфурт, эсарис, холт, литература, тумца, цхадия, мишнование, целия, эсарис, туризм, эсарис, квенс, популяризация, экономики, сахалисе, да, ну, пеури, мимар, тулеп, четлеба, хейри, наход, туки, каргат, старт, габит, хол, не амбас, робас. Ассоциации с президентом,